გამარჯობა. მინდა მივესალმო ჩემს გამომწერებს და დღეს დღევანდელი ვიდეო ბლოგით მოახდინო ამ ცხელი კვირეულის შეჯამება. ეს დღევანდელი ჩემი ვიდეო განხილვა, ეს ანალიტიკური ბლოგი იქნება, მათ შორის საინფორმაციო მათთვის, ვინც არ მიყურებს ან არ იცოდა, ეს არის ანალიტიკური საიტი ჩემი, საიდანაც მე პოლიტიკურ მოვლენებს ვეხმაურები და ამ კვირაში, ხარიბაშვილის ეგრეთ წოდებული გადადგომის შესახებ ვილაპარაკებ და უფრო ვარესი მაგაზე ქართული ოცნების მიერ მიღებული კიდევ ერთი მოღალატეობრივი ქმედების ირგვლივ, რამაც მსოფლიოს კიდევ 17 ქვეყანას უფლება მისცა საქართველოში უვიზოდ მიმოსვლის, ეს არის არაბული სახელმწიფოები, მათ შორის არის ისეთი სახელმწიფო, რომელიც არის სახელმწიფოები, რომლებიც არის ახალ ომგამოვლილი ქვეყნები. ესენი არიან სირია და ავღანეთი. მინდა გლობალურად შევეხო ზოგადად ქვეყნის უსაფრთხოების საკითხს და ვინც ეხლა მიყურებს, ვინც მოგვიანებით შეხედავს ამ ყველაფერს, ვთხოვ, რომ გამოიწეროს ჩემი ვიდეო ბლოგი, გაუზიაროს მათ, ვინც არის ამ საკითხებით დაინტერესებული, იმიტომ რომ მე კიდე მithქვია და გავიმეორებ ამას, რა თქმა უნდა, არ მაქვს იმის პრეტენზია, რომ ერთადერთი ვარ ადამიანი, რომელიც აფასებს ამ მოვლენებს ობიექტურად, მაგრამ საქართველოს დღევანდელი საინფორმაციო სივრცეებიდან მე ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ასეთ რაღაცას, რასაც გინდათ მე ვამბობ, გინდა 1-2 ადამიანი ასე თუ ისე სოციალურ ქსელებში ასე რეალისტურად არავინ არ იტყვის, იმიტომ რომ ამათ აქვთ ვალდებულებები, პოლიტიკური ტრიბუნები არის დღეს ტელევიზიები, ისინი არ მუშაობენ საზოგადოებაზე. დაქცეულია ეს ქვეყანა შემოკარგებო, იმიტომ რომ მოშლილია საზოგადოებრივი ინსტიტუტები, რომელიც ჩვენი ქვეყნის სამოქალაქო კეთილდღეობას უნდა მოემსახუროს. არა მხოლოდ სახელისუფლებო ინსტიტუტებზე მაქვს ველაპარაკი, არამედ საზოგადოებრივი პლატფორმა საერთოდ დაანგრეულია, ამიტომ ძალიან რთულია სწორი აღქმების გაკეთება, სწორი ანალიზების გამოტანა მე ფართო მასებისთვის და ინფორმაცია შეიძლება იყოს ბევრი, მაგრამ კომპეტენტური ნაკლებად. რა მიმოქმედა ამ ფაქტორებზე, რამ დაანგრია და რა მიიყვანა აქამდე ეს საზოგადოება, ეს ახლა განხილვის სხვა თემაა და ვის აწყობდა ეს ყველაფერი, შეიძლება საინტერესოდ სასაუბროთ, მაგრამ ამ ბლოგის თემა არ არის. ასე რომ დაუბრუნდები იმ საკითხს, რასაც ჩვენ ვისაუბრებთ დღეს, ეს არის ორი საკითხი, ღარიბაშვილის ეგრეთ წოდებული გაუჩინარება თანამდებობიდან და ეს უფრო ვარესი კიდე ქართული ოცნების მოღალატეობრივი გადაწყვეტილება. მე ვფიქრობ, რომ პირველ თემად ავიღოთ, თუმცა მეორედ კი ვთქვი, მაგრამ პირველად ჯობია ავიღოთ ის, რომ 17 ქვეყნის მოქალაქეებს, მაგალითად ავღანეთიდან შეუძლიათ საქართველოს ჩამოვიდნენ და უვიზოდ გაატარონ. იქ რაღაცა პირობები კი არის, იმის ვიზა უნდა კონდეს 1 წლიანი, ამ წლიანი, მაგრამ ამავდროულად მოუბრუნდები მე ქართულ ოცნებას და მე შეკითხვებს დავუსვა, მაგერ თქვენთან ერთად, თქვენი მეშვეობით, ამ სოციალური სივრცის მეშვეობით, იმიტომ სხვა სოციალური პლატფორმა მათთან საკონტაქტო თუ ამას კონტაქტი შეიძლება დაერქვას არ არსებობს. ეს თვითონ განან სიმპლექსის რეჟიმში თვითონ მზეები არიან ამომავალნი და სხვა ყველა მთვარეები, ბაყაყები, ნიანგები, ბუზები, შეიძლება ბზიკები და ესე აღვქვამენ ჩვენ საზოგადოებას. მაგრამ მაინც ხო არსებობს ჭეშმარიტების გარკვეული ხაზი, რომელსაც ვერავინ ვერასდროს ვერ დააზიანებს და აი მაგ პლატფორმიდან, მაგ გადმოსახედიდან, მაგ სიმაღლიდან ველაპარაკოთ ჩვენ ესენი და სიმართლე თავის გზას ნახავს და ქართული ოცნება თავისას დარწმუნებული ვარ. მინდა ვკითხო. აი იმ ეგრეთ წოდებულ უსაფრთხოების სამსახურის ახლად დანიშნულ უფროს, თუმცა არც ძველი არ იყო მაინდა-მაინც ჭკვიანი. ოხანაშვილს. იმ ბესელიას რო დაეტაკა, იქ ბესელია მაგაზე უარესი. აი რა მოხდება მაგალითად თუ თბილისში
ჩამოვა ავღანეთიდან უვიზოდ სუბიექტი, რომელსაც ცოლშვილი გაუფეთქეს, მოუკლეს, დაუღუპეს, მე ვსვამ ამ შეკითხვას ალგორითმის სახით. და ჩათვლის, რომ ეს გააკეთა ქართულმა ჯარმა იქ რო იდგა. ის ასე თვლის, მე არ ვამბობ ამას, რომ ეს ასე იყო. უბრალოდ ის ასე თვლის. და ამ გარემოებებზე ახლა ძალიან რთულია ლაპარაკი, იმიტომ როდესაც უსაფრთხოების სფეროში მოღვაწეობ, შენ უნდა განსაზღვრო აბსოლუტურად ყველა ფორმულა და გამოხვიდე შენი ერის და შენი დღევანდელი პოლიტიკური წყობის სიმშვიდიდან. შენ ისე კი არ უნდა იფიქრო, როგორც ჩემ ფიქრობ, არამედ მოცემულობა რა გაქვს, ის როგორ იფიქრებ შენ შესახებ. ქვეყანაში იყო ომი, ქვეყანაში მე ვფიქრობ, რომ ეს ომი დღესაც არ დამთავრებულა. ეს არის მოწყვლადი ტერიტორია, არა მარტო ტერორიზმის, არა მარტო ნარკობიზნესის, არა მარტო იარაღის ტრაფიკის, არამედ იქ წარმოიშვა ახალი ფსიქიატრიული სოციუმი. ბევრი უყურებდა ამ მოვლენას, როგორც ავღანეთში, მაგალითად ოჯახებთან მიმართებაში, ორ ძროხაში, სამ ძროხაში, 4 ძროხაში კიდულობ ცოლშვის, იმერს აწუხებს მისი ტკივილები მეტნაკლებად და მისი განსჯა ახლა აქედან ძალიან მარტივია. ეს ნაბიჯი გადადგით თქვენ აძლევთ იმ ხალხს იმ უფლება შემოვიდეს თქვენ ქვეყანაში. თანაც უვიზოთ. ერთი წელიც არ გასულა დაახლოებით, რაც ჩვენი ჯარი იქედან წამოვიდა. ჩვენი ჯარი, რომელიც იქ ეგრეთ წოდებული მისის სამშვიდობო მისიით იდგა. თუმცა მე არ ვიცი რა მოგვიტანა ჩვენ და ჩვენ არმიას ავღანეთში ყოფნა. საბრძოლო გამოცდილება იქ ქართულ ჯარს არ მიუღია, ესა დიდი სიცრუე და როგორც ზარალში ვიყავით საბჭოთა კავშირის დროს ჩვენი მოქალაქეების იქ დახოცვით, ქართველების იქ უმიზნო დახოცვით, ის შეცდომა გავიმეორეთ, ოღონდ უკვე მე ამერიკის ეგიდით შვიდობას რომ ამყარებდით იქ. არც მაშინ ვეკუთვნოდით ჩვენ თავს და არც ახლა ამ ბოლო დროს. აი ეს მომენტი არის და ამ უბედურებამ, ამ საცერმა გამოიღო თავისი პრობლემატიკა და ამ პრობლემატიკას ბატონებო გვქვია ის, რომ დღეს თქვენ უფლება მიეცით იმ ხალხს ჩამოვიდეს თქვენთან უვიზოთ და ყოველგვარი კონტროლის გარეშე, სადაც თქვენ საოკუპაციო ჯარით იდექით იმ ქვეყანაში. და ვინც იქ გაგაგზავნათ თქვენ, ვინც იქ წარგზავნათ იქ ემისრად, იმ ქვეყანამ თქვა, რომ მისი ჯარის ინტერესი არ ყოფილა იქ დემოკრატიის დამყარება და წამოვიდა მერე და თავისი ემისრები დაუტოვა იქ, ვინც ემსახურებოდა კოლაბორაციონისტულად იმ რეჟიმს და იქ მერე რაც მოხდა, კარგად ვნახეთ, ამერიკის ბორტი რო იწეოდა თვითმფრინავის ზევით, გარედან შემხტარი ავღანელები პროპელერის ფრთაში ეჭედებოდნენ ზოგ-ზოგიერთ. ეს რეალური ისტორიაა და ამის ახლა არ მოყოლოდა არ თქმა, ტკივილს გამოიწვევს. მათ შორის ახლა საქართველოშიც შეიცვალა პოლიტიკური ვითარება და ამერიკის საელჩო, რა თქმა უნდა, ჯერ არ გაფრენილა ჩვენი ქვეყნიდან, მაგრამ მისი ანასხლეტები, ანადოლიძეები, თინა ხიდაშელები, უსუფაშვილები, ხაზარაძეები, რომელ დირკაში შეძვრენ არ იციან. აი ეს დაახლოებით არის ის შედარება, რა შედარებაც შეიძლება ცუდი შედარება არის. პირდაპირ ცეცხლი არ აკავშირებთ ერთმანეთთან, მაგრამ ის რეალური მდგომარეობაა, რასაც ვერავინ ვერ გავექცევით. ხო და კაი, შემოუშვით ის ხალხი, თქვენ არ ვლაპარაკობ იმ დანარჩენ ქვეყნებზე, სომალიზე არაფერს არ ვლაპარაკობ, სადაც მეკობრეობის პრობლემა ბოლომდე მოხსნილი არ არის ჯერ კიდევ და იმ ხალხის ცნობიერებაში დარჩენილია ტერორიზმი, მიტაცება, გატაცება, მეკობრეობა პირდაპირი გაგებით და ასე შემდეგ. და კონგოს რესპუბლიკა და იქ სირია, სადაც რა ვიცი, ეთყობა რა. ყველაფერს თავი რო დაანებო, მსოფლიო დონის ტრაგიზმი არის აღბეჭდილი ფოტომოცემულობებზე, რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა. ეს ძალიან ფაქიზი საკითხებია. და ჩამოთვლილია კიდე სხვადასხვა ქვეყნები, ახლა მე აქ უბრალოდ ამით არ შეგაწყენ თავს, მე ყველაზე მონიშნელოვნები გამოვკვეთე.
და ამით ახლა გელაპარაკებით არა მარტო თქვენ, არამედ ქართულ ოცნებას და იმ ბრიყვებს იქ როდგან არის. და მინდა დავსვა ეს შეკითხვები, მინდა დავსვა ბუნებრივია ეს შეკითხვები არსებებს, ხო? და გეკითხებით. რო ჩამოვიდნენ მაგ აქ ეს ხალხი, რომლებიც თვლიან, რომ ჩვენმა ჯარმა ავნო მათ იქ. აი ესა ფორმულა. თუ რა ღმერთმა დაიფაროს რომელიმე ასე მომხდარიყო იქ თუ ვინმეს ვავნებდით ჩვენი ჯარის ყოფნით პირველ რიგში ჩვენ თავს ვავნებდით. იმიტომ რომ მაგ ყოფნამ, მაგ მისიებში ყოფნამ ქართულ ჯარს არაფერი არ მისცა. ეს უნდა გამოეყენებია ხელისუფლებას იმისთვის რომ ვინც იქ წარგუზავნა იმათგან მიეღო ფორა. გინდა ეკონომიკის განვითარებისთვის, გინდა ტექნოლოგიის განვითარებისთვის, გინდა ქვეყნის შიდა ინვესტიციის მოძიებისთვის და ძალიან ბევრი ჩამონათვალი იყო მაგისი, რომელზეც საქართველოს მთავრობას არ ჰქონდა არანაირი პრეტენზია. სისხლი იღვრებოდა ჩვენი ქართველების იქ. და პროპაგანდა იძახოდა, რომ იცით რა, საბრძოლო გამოცდილებას იღებს ჩვენი ჯარი. საბრძოლო გამოცდილებას იქ არ იღებდა. ეგ იყო ტყვილი. ეს იყო ჩვეულებრივ საოკუპაციო ოპერაციები. რა ვიცი, დღეს მდგომარეობიდაც ჩვენ ვართ აქეთ ოკუპირებული, ჩვენ ჯარს ჯერ არც ერთი ქვეყნის ოკუპაცია არ მოხდენია ღმერთმა დაგვიპაროს. იქეთა ვართ დაპყრობილები და ოკუპირებულები. და ეს გამოცდილება, საოკუპაციო გამოცდილება ჩვენ ქვეყანას ჯერ არსად არ ჭირდება რომ გამოიყენოს, როცა დაჭირდება, ღმერთმა ნუ დააჭიროს, ხო, მაშინ ამას შეიძლება ქონოდა გამართლება იდეაში თუ სადმე აპირებდით რომელიმე ქვეყნის ოკუპაცია, ვის ოკუპაციას აპირებდით. სომხეთის ოკუპაციას აპირებდით, აზერბაიჯანის ოკუპაციას აპირებდით, რუსეთის ოკუპაციას აპირებდით. თუ ვის ოკუპაციას აპირებდით, აგერ ელემენტარული დურბინდიც არ არის საჭირო, რომ გადაიხედო ისე დაინახავ რუსულ ბაზას მაგისტრალიდან. ვის ოკუპაციას აპირებდით, თქვენ ბრიყვებო. ეს არის ჩვეულებრივი. მე არ ურევ ამ საკითხებს. მე უბრალოდ ამ თემებზე ვსაუბრობ. გულახდილად, რომ დაახლოებითი წარმოდგენა გქონდეს, რაში გქონდა საქმე და რა მოიტანა. აი ესე, აი დაახლოებითი წარმოდგენა რო გქონდეს, რა იყო და რა არის და როგორი შედარებითი ფორმებია ესენი ყველაფერი, რა მოიტანა. ხო. აბა რა ხდება? არც იქ სადაც ჯარი დგას, მნიშვნელობა არა აქვს ამას, ქართული ჯარი იქნება, თუ რა იქნება, თუ როგორ იქნება. ჯერ რეგიონში ყველაზე სუსტი სახელმწიფო ვართ შეერაღებული ძალების კუთხით და არმიის კუთხით. ყველაზე სუსტი. სომხეთზე სუსტი, აზერბაიჯანზე ლაპარაკი არ მაქვს, აგერ ერთმანეთში ომი ჰქონდათ და ნათლად დაინახა ყველამ ვის რა სამხედრო ტექნოლოგიები აქვს და როგორი იბრძვის. და იქ აზერბაიჯანთან მიმართებაში თურქული ფაქტორია, მიუხედავად იმისა, რომ საზღვარი არა აქვს ერთმანეთში, აგერ ამხელა რაღაცას აკეთებენ რეგიონში, ფაქტიურად ამბობენ, რომ ეს არის ერთი სახელმწიფო ორი სხვადასხვა ტანში. და რეგიონალური კავშირები აქვს, უკვე ანკლავი შექმნეს იქ. თქვენ მაგრები ხართ, კაც თქვენ ავღანეთში მიდიხართ, უკვე ისე გაქვთ აქ დალაგებული ყველა ჩვენმა მეზობელმა, გეოგრაფიულმა მეზობელმა, აზერბაიჯანმა, სომხეთმა, რუსეთმა, ყველამ წაგვართვა ჩვენ მიწები. თურქეთ ხომ თავისთავად. იმაზე არც აი ლაპარაკი თურქეთს რა უნდა უთხრა. დემარკირებული გვაქვს საზღვარი, გვაქვს. ეგენი ავღანეთში გარბოდნენ და ერაყში გარბოდნენ და იქ ამყარებდნენ მშვიდობას. იდიოტები ესენი. მე აღნიშნე რა დადებითი და რა უარყოფითი შეიძლება ყოფილიყო. დადებითი ნაკლებად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რადგან ხარ და გიწევს, აი, საბერძნეთი აგერ ევროპის წევრი ქვეყანა იყო და 10 ჯარისკაცი ყავდა გაგზავნილი მისიაში, ისიც სამედიცინო დანაყოფი დილას აწევდნენ დროშას, საღამოს დაწევდნენ. 10 კი არა, 4 კაცი ყავდა გაგზავნილი. 4 ექიმი. ამგერმა 1500 და 1800 კაცი გაგზავნეს იქ. და არ იყო შემთხვევები იმისი, აგერ რთული სათქმელია, მაგრამ სათქმელია.
არ იყო იმის შემთხვევა და რატო ვლაპარაკობ ამას იცი? ვლაპარაკობ სალაპარაკოა ეს. ავღანეთში ეგრეთ წოდებული პატრულირების დროს შემთხვევით ვიღაცას რაღაცა მოელანდა და ქვედანაყოფმა მოკლა უბრალო ადამიანი. და დააბრალეთ. მე თოხის მაგერად კაც ავტომატი ეკავაო ხელში. და ატყდა ამაზე ერთი ამბავი და ერთი უბედურება იყო. სადაც ჯარია გაგზავნილი, სადაც შეიარაღება და სადაც იქ ესეთი მოვლენები ხდება. აქ ვინმეს ბრალი რამე კი არ არის. ეს არის რისკები. სადაც შეიძლება ეგეთი რაღაცები მოხდეს. ესეთი რაღაცა შეიძლება მოვიდეს ნებისმიერ დემოკრატიული სახელმწიფოს, ნებისმიერ დემოკრატიულ შეერაღებული ძალების ჯარისკაც. ეს ნორმალური ფაქტად არ შეიძლება იქნას მიღებული, მაგრამ ანალიტიკაში ესეთი რაღაცა ხდება. ხო და რისკები საიდან მოდის? ვიღაცა წერს ახლა ირონიულად წერს გიგა შენ საიდან ახარ რომ ესეთი განათლებულიო რა. მე ჩემი ჭირიმე გიგა გვარი არ გიწერია რომ მოგვართო რა. მაგრამ მე რო ვლაპარაკობ ამაზე, მე ამის კომპეტენცია გამაჩნია და შეიძლება შენგან განსხვავებით ძალიან დიდიც. იმიტომ რომ მე აი ახლა ვინც კილიკობს, იმგენისგან განსხვავებით ზოგი რო გარბოდით იქ ლიტერატურულ კოლეჯებს რო არ თავლებთ უფრო ეკონომიკურს რა დაქცეულ ქვეყანაში, მე მაშინ სამხედრო ლიცეუმი დავამთავრე. უბედურების წლები იყო ეს 2000-იანი წლები. მე სამხედრო კათედრა გავიარე, მე სამხედრო აკადემია დავამთავრე. მე კიდე ომში მონაწილეობა მომიწია. მე საერთოდ ჯამში 10 წელი ვიმსახურე შეიარაღებულ ძალებში და რასაც ვლაპარაკობ. ის ვიცი. დამიჯერე. შეგიძლია ნუ დამიჯერო. გაიარო. იმას აცადო, ვისაც შემიჯერა, ვისაც ესმის რეალური აღქმის შედეგი. ჩამოგივიდა კი ბატონო, ამდენი ემიგრანტი სირიიდან, ამდენი ტოლვილი იმიდან ავღანეთიდან გაიფურჩქნა ეს პრობლემები შენთან. და მოხდა ძალიან ცუდი ამბავი. მე რომ მოხდება, მე გახდებით ფილოსოფოსები და მე გახდებით რა კაცრო უშვებ ქვეყანაში ელემენტარული ვიზის გარეშე, იმას კონტროლსაც არ უწევ, ხო, რომ შემოდის. აქ ვიზა და შემოვიდა, კაცო. და ესეთი ვიზის შოვნა ფულში თავისუფლად შეიძლება, ძალიან მარტივად შეიძლება. მით უმეტეს ავღანეთში, სადაც პრობლემა არ არის არალეგალური ვარჭრობის, იარაღის და ნარკოტიკის. ეს არის იმპერიების სასაფლაო, სადაც არ მოგვარდა ეს პრობლემა, და არც მოგვარდება ეს პრობლემა, იმიტომ ჭირდება თანაირი ხვრელები რო იყოს, ტერიტორია ჭირდება, ტერიტორიაზე რო იყოს ესეთი რაღაცა და всё, ეს არის და ეს არის რა. ეს არის. ახლა რას აპირებთ? მე რა ვიცი, თქვენ ერთმანეთი ვერ გაგირკვევიათ, აი მაგალითად რანაირ რაღაცას ვიტყვიცი, აი ერთმანეთს დატაკებული ხო ხართ კოცები და ნაცები, ერთმანეთი ვერ გაგირკვევიათ, ვინ სად მიდის, როგორ მიდის, რანაირად მიდის, აიდან მოდის. თქვენ ქართული გვარის და სახელის ხალხის წარმომავლობა ვერ გაგირკვევიათ. რეალურად. და აბა როგორ გინდათ ეხლა თქვენ გაარკვიოთ მაგალითად ვიღაცა რომ ახლა ვინ საქართველოს ჟურნალებში ვინმეს რო კითხო ავღანელის სახელის და გვარს ერთმანეთისგან ვერ გაარჩევს პაკისტანელის სახელის და გვარს ვერ გაარჩევს სომალელის სახელის და გვარს ვერ გაარჩევს მაგალითად ხო და როდესაც აი ესეთი უტვინო კონტინგენტი ყავს ქვეყნის უსაფრთხოების სისტემაში როგორ გინდა მას მისცე ისეთი დავალება რომ გამოიქულიოს პიროვნება შენთან რო შემოდის ვინ არის და რა ინტერესით შემოდის ის შენ ქვეყანაში იმაზე არ არის ლაპარაკი რას გააკეთებს მერე და ასე შემდეგ და ვის შეხვდება ეს კი ახლა რაღაცა ერთი რაც იციან კოცებმა კამერები აქვს დამონტაჟებული რასაც შეხედავენ კამერებში ამოწერენ იმას საათების მიხედვით მეტი რა იციან იმგენმა მეტი არაფერი არ იციან კოცებმა აი ეს ახარ სულ და ამას აკეთებენ რატო იცით ეს პრეამბულა რა არის იცი აი ხო უნდა კონდეს რაღაცა მიზეზი რომ აი ამ ხელა ემიგრაციას აძლევ უფლებას უღებ კარს და იდება ეს ეგრეთ წოდებული პროპაგანდისტული მესიჯები რომ საქართველოს ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებს კარს უღებს და რაღაცა პრობლემა კი არ არის იმისი შექმნა უსაფრთხო მიმოსვლა პრობლემა კი არ არის იმის შენ რამდენად ახარ მზად
თუ აგერ დუბაი მაგალითად შეხედეთ, ხო? არაბული სახელმწიფოა ლამი. და აბა შევიდეს ვინმე შიგნით ისეთი რაღაცა, ლამის სოფლიო კონფერენციები იმართება და ხდება მაგ და კიდე საუდის არაბეთში და ისინი მზად არიან ამ გამოწვევებს, ისინი ცნობენ, მათ შეუძლიათ, მათ დააქვთ ამის კომპეტენცია უზრუნველყონ გარემო. შენ არა გაქვს, შენ არა ხარ მზად, შენ არ იცი. და რისკი არის კატასტროფულად დიდი. ეს პირდაპირ ხასიათის რისკი. და ხო არის რისკი კიდევ სხვაგვარი. მაგრამ ამ რისკებს უშვებენ ესენი, იმიტომ უშვებენ, რომ საქართველოში არის პრობლემა დემოგრაფიული მუშახელის. დემოგრაფიის პრობლემა შეიქმნა. მოსახლეობა, ქართული მოსახლეობა მარტო აგერ 2025 წელს დაახლოებით რაღა ახალდამდგარია ხო წელი? დაახლოებით გეტყვით, აგერ 60,000-მა კაცმა დატოვა საქართველოს ტერიტორია. ქართველმა კაცმა. საქართველოს მოქალაქე. შეიძლება მეტიც არის. ნაკლები ყოველ შემთხვევაში არ არის. ეს ოფიციალური მონაცემებია, ეგრეთ წოდებული იმინა. საქსტატი. ხო და გაქრნენ ესენი რა, ეს კოცები რო გვიყურებენ ბუზებად, იმათ რა ქვიან, ნიანგებად, ბზიკებად, ცხოველებად, ბალახებად, ბუჩქებად, ეს ხალხი აღარ არის. ქმედით უნარიანი მუშა ხელი გავიდა საქართველოსთან. და დარჩა ის ადამიანები, რომლებიც აწევს ბიუჯეტს, რომლებიც უფრო მეტად არ არიან პროდუქტიულები, ჯერ ისედაც რასაც წარმოებენ, ტუალეტის ქაღალდი ვერ გაუკეთებიათ ქვეყანაში, ტრიკო ვერ შეუგერიათ. მძიმე მრეწველობა ერთბაშად თუ რა არის, არაფერი არ არის. მაგრამ რაღაცა ხო არის ელემენტარული ინერციით ხო მიდის პროცესი, თუნდაც ის ექსპორტზე და იმპორტზე დაფუძნებული ერთი წყალი გადის. იგი წყალს ყიდიან და ამას არ უნდა არაფერი და იგიც საკითხავია ის ბორჯომი როგორ ისხმება და სტანდარტებით ისხმება, მაგრამ გადის. ერთი ეს გადის და იქ რაღაცა ელემენტარული მუშახელი რაცაა საჭირო რა, მანქანაზე შეტვით დაწვით, მძღოლმა ეს გაიტანა, გამოიტანა, ესეთი ძალიან ლოკალური დონის სამუშაოები რა. გზა გააკეთა გაფუშტა, ლამის ჩინელიც აყავთ იმის ჩამოყვანილი, რომ გზა გააკეთოს ქართული გაცვლის აღარ დარჩა ადგილი რა. ამის მუშახელიც აღარ დარჩა ქვეყანაში. და ამისი ნათელი მაგალითი რა არის, იცით? ამის ნათელი მაგალითი არის ეგრეთ წოდებული მიტანის სისტემები როა გლო, ქართველი კაცისთვის არ არის იქ სამუშაო, იმიტომ რომ ქართველი ელემენტარულად იმაზე არ იმუშავებს, სადაც ესენი კაბალურ პირობებში ამყოფენ, შრომის სამართალი და ის კიდე ცალკე უბედურებაა, რომ საერთოდ არ არსებობს. შრომელი არსებობს და მისი უფლება საიდან იქნება, მაგრამ მაინც ზოგადად რადგან ვედებით ამ თემას და გადავსებულია ეს სისტემა უცხოელებით კონკრეტულად ესენი არიან ინდუელები, ან პაკისტანელები, ან კიდე სხვა რასის და ჯიშის ადამიანები, რომლებსაც წესით და კანონით საქართველოში შრომის უფლება არ აქვს. ყველა წესიერ ქვეყანაში არსებობს კანონი, შრომის კანონი, ვის აქვს უფლება და ვის არ აქვს. ხოცებს ეს არ აინტერესებს. ლიჟბი ვიღაცა იყოს. ვიღაცამ ხო უნდა გარეცხოს ტუალეტი, ვიღაცამ ხო უნდა მიიტანოს გამოძახებული ჰამბურგერი. შაურმას რო შეუკვეთავს, ვიღაცა ხო უნდა მიართვას ვიღაცამ ვიღაცას. ანუ ხა დაგუგლე სისტემა, ჩაწერე ეს კოდინახე, კოდებზე აწყობილი ყველაფერი და მუშაობენ ის პაკისტანელები აწყობთ კაცო. ისინი სხვა კულტურის ხალხი არიან და სხვა გამოწვევები აქვთ ცხოვრების და შეიძლება ვიღაცა ბოსტანიდან ადგა, ფეხები დაიბანა და ისიც უხარია იქ ასვალზე რო დადის, მაგრამ ეს ქართველ კაც რაში შველის ეს, რაში ადგება ჩვენ ეკონომიკას. საზოგადოების ცნობიერება და სოციალური კუთხე ამითი უფრო უარესდება, აქ დაცული არ არის შრომის სამართალი.
ეს კიდე გაუბედურების ერთ-ერთი მაგალითია, საით მივდივარ და აი რატო შემოყავთ ის ადამიანები, ეთქობათ ვერ ტრენინგებს ჩაატარებენ იმაზე თუ როგორ უნდა მიუტანონ ვინმეს სახში ჰამბურგერი. რო დაჭირდებათ ვიღაცამ შრომელად და ბუშად, ქართველი რომ მაგალითად ხო, სიტყვაზე ვამბობ რა. Რო იმუშავებს 20 ლარად დღეში, ის იმუშავებს 7 ლარად დღეში. აი ეგეთი მომენტია რა. და თან კმაყოფილი იქნება, რომ იმ ქვეყანაში აჩერებ და ბომბი არ ეცემა რაღაცა თავში. ჯერჯერობით სანამ საქართველოში ვინმეს ბომბი არ ეცემა თავში და რა იქნება ყველაზე გიშმაკმაიცის კიდე რა. აი კიდე საკითხავია ქართველს თავის ხელისუფლებისგან რადონის ბომბი ეცემა თავში. მაგ თემაზე მაინდა-მაინც მე არ იმავს. მე რა მიკვირს იცით? აი ეს თამაშები, ეს ყალბი თამაშები, მე დრო არ მქონდა და ესე ფართოდ და მასშტაბურად ვერ ვეხმაურებოდი ყველა მოვლენებს რა. ყველა პროცესებით თამაში, მე არ ვიცი რამდენად ჯანსაღია ეს, აი რამდენ ანომალიაში რო ვართ არდაბრუნების წერტილში კი, მაგრამ სადამდე მიგვიყვანს ჩვენ ეს უბედურება, მე ვერ გეტყვით. და კონკრეტულად რას გულისხმობ, იცი? აი ახლა უყურებთ ხო, კოცებმა საერთოდ მომსპრები, განადგურებულები, კი, ცუდები რა თქმა უნდა და ისინი ვინც ნაცები არიან უარესები ამაზე, მაგრამ რითი დაიწყეს თამაში? სენტიმენტებით, რომ პარლამენტში დაიწყეს გამოყვანა იმ ადამიანების, რაც უდები არიან ნაცები და თვითონ რა კარგები არიან კოცები, რომლებაც ნაციონალური მოძრაობა თავიდან ბოლომდე საკადრო პოლიტიკით გაძარცვეს. კი, საშინელებებს ისმენს იქ ხალხი და საზარლობებს ისმენს ხალხი, მაგრამ შეუთავსებლობა და არასახელმწიფოებრივი მიდგომა ყველაფერთან. ჯერ როგორ შეიძლება, რომ შენ ტელეშოუს სახე მისცე, ომში რა ხდებოდა იმას. და მე როგორ შეიძლება, აი წულუკიანი, რომ წულუკიანმა რომ ეს ორი ვირთხა გამოიყვანა, ერთი ყურაშვილი და მეორე ეს გოგავა იდიოტი. და ნუ რაც არ უნდა იყოს, გამართლება ხო არა აქვს ამ ყველაფერს. აუცილებლად მინდოდა ამას შევხებოდი, იმიტომ აი დაახლოებით როგორი მიდგომა აქვს და როგორი რაკურსი აქვს ამათ უსაფრთხოების მიმართ. ხო, როგორ შეიძლება, რომ დააყენო და შენი მტრის შესახედად და გააკეთო ეს ყველაფერი. რაც არ უნდა მე ვერ ვიტანდე ნაცმოძრაობას, რაც არ უნდა კრიმინალი იყოს გოგავა, რაც არ უნდა კრიმინალი იყოს ყურაშვილი, რაც არ უნდა უფლება მოსილება გადაცდენილი პირები იყვნენ, ეს როგორ უნდა დაანახო შენ მტერს, შენ თუ სახელმწიფო ხარ. ნებისმიერ ძლიერ სახელმწიფოს ნებისმიერს, აი იყვირის, რავი წულუკიანს რომ შეეკითხო, ნარატივად ერთი ხუთჯერ უსვამს ხას იმას, რომ საფრანგეთში აქვს მიღებული განათლება ფრანგულია და ой, მადამ Je suis désolé, madame. ეს აზიზღარი არსება. სადგინახიათ თქვენ, რომ არ არსებობდეს ძლიერ ქვეყანაში სამხედრო ტრიბუნალი. არ არსებობს, ეს შეეკითხეთ წულუკიანს, ყოვლის მცოდნე, ფრანგოლოგ წულუკიანს, რა არ არსებობს ამ ქვეყანაში სამხედრო ტრიბუნალი, არ არსებობს სამხედრო პროკურატურა, არ არსებობს სამხედრო ადვოკატურა. როგორ არ არსებობს? სადგინახიათ თქვენ, რომ სამხედრო პირი ნებისმიერ ძლიერ ქვეყანაში არა მარტო საფრანგეთში. არამედ აიღეთ ინგლისი, აიღეთ ამერიკა, აიღეთ ამგეს რომ შეეკითხოთ, ამგენის სახელმწიფოებრიობა ისე ძენიჩია ლამის, ვაიმე. სადგინახიათ იმ ქვეყნებში სამხედრო პირს ასამართლებდეს სამოქალაქო სასამართლო. არაფერს არ ვამბობ რაღაცა იქ. კომისია რო გააკეთეს რა, სუჭუმუჭუ კლუჭუნია რაღაცა. აი, რაც არის, მაგრამ ჯერ წულუკიანი ბრიყვი ვინ აყავს მოწვეული იმას ყურაშვილს უძახო და სამშვიდობო ძალების სარდალს ისიც არ იცოდა დაბარებული ყავს და სტანოკზე უნდა შეაგდოს რა აი ზუსტად ქოცურ სტანოკზე უნდა შემოაჯდეს ყურაშვილს და უნდა გაუკეთოს ეს ხო მაპატიეთ და ციაციას რო უძახია ყვერებიანი ქალია და აი ამ გონორზია და იმგენზე არაფერს არ ვამბობ გვერდში რო უზებს რო ყავდათ ის ბანის მიმცემები ის ვით საჭურისი ტიპები რო არიან რა და ის ვერ გაურკვევია რომ ყურაშვილი იყო სარდალი თუ რა სტატუსი ჰქონდა მას და ეუბნება შენ ხო სარდალი იყო ამ დროს სარდალი სამშვიდობო ძალების სარდალი იყო კულახმეტოვი გულისამრევი ფაქტორი და ნუ ცალკეული დეტალები იქ
ცალკე გოგავასთან მიმართებაშიც, ყურაშვილზე გაუსვა მხარს და აგერ ვიტყვი რა. როგორი მოღალატეობრივია ამათი მიდგომა უსაფრთხოებასთან მიმართებაში. ვითომ სამხედრო პროკურორი იყოს, ეკითხება, სად იყავი, სად მორიყავი და აქცენტს რაზე აკეთებს, იცი, რომ ჯარისკაცები დაიღუპაო, შენო რა ქენიო, როგორ ქენიო, ანუ რა უნდა და იცი, იქო ჯარისკაცებიო, რომ გამოიყოს დაღუპული ჯარისკაცებიო, შენო ბეჭითო რატო არ უნდა. მე ახლა ყურაშვილის იმას ნამდვილად ვერ გამსჭი მორალს. ერთი რაც მოყვა აგერ უჩაგუგუჩია, ვინ შეესწრო მოვლენებს მაგ დროს, ის მოყვა დაბომბვის დროს ყურაშვილი მანქანას ასწრებდა, ისე გარბოდა იმ თავის ჯიპს. და ამითი ყველაფერია ნათქვამი რა. ძალიან ბევრი ვიდეოა დადებული და ძალიან ბევრი მტკიცებულებაა დადებული, რა მოხდა კოდორის ქვეყანაში, კოდორში, იმ არეულობის დროსაც ქვეყანაში იყო, იმას ომს ვერ დავარქმე, იყო ქაოსი. და მე ვინ რა გააკეთა ტელევიზიით რო არ არჩიონ რა ხდება და თუ რამე იყო გასარჩევი უნდა გაერჩია სამხედრო პროკურატურას უნდა გაერჩია ტრიბუნალს სამხედრო ტრიბუნალს და ეგენი უნდა მჯდარიყვნენ ციხეში აქ რაღაცა კონცერტისთვის ჭირდებოდათ ესენი რა რო გაუჭირდებოდათ სან მე კონცერტი ხო უნდა ეკეთებიეთ ყველაფერი კაცო იცოდა რა ხდება ის კრიმინალები დამნაშავეები ომის დროს დამნაშაული ვინ ჩაიდინა ჩვენი მხარის მიმართ ისინი დღეს ჯარში ყავთ კაცო დაწინაურებული და ამას აკეთებს ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის პირველი წლიდან ალასანიები და ეგენი რო ყავდათ მის მერე რა მიდის და მიდის ეს სისტემა ყურაშვილი და ის მეორე ის თავგასიებული მეორე გამოსცირებული პოლიციელი ერთი რაც თქვა ხო ჩემი ვალდებულება იყო მგოგავამ თქვა რომ გამეფრთხილებიან ვერ გავაკეთე ერთი კაცი ვიღავიო რატომ უნდა ყოფილიყო ერთი კაცი რას აკეთებს გენერალური შტაბი რა ვალდებულება არა აქვს გენერალურ შტაბს განსაზღვრული არ იცის გენერალურმა შტაბმა ამოცანები როგორ უნდა დაგეგმოს პრიორიტეტულად რას აკეთებს ლოჯისტიკა მაგალითად რას აკეთებს არტილერია რას აკეთებს ქვეითი ქვედანაყოფები ესა და ის ბრიგადები გინდა სატანკო გინდა საავიაციო გინდა სააერო თავდაცვის და ეს თუ არ იცოდით ვიზია რას აკეთებდა და შეთანხმება არ ქონდათ ერთმანეთში და შეჯამება არ ქონდათ რა ის ჯერი ქონდათ სად მიდიოდა ამდენი ფული მილიარდის ის იყო რომ ყვიროდით და გიხაროდათ ბიუჯეტი ქონდაო ჯარს თურმე სად მიდიოდა ეს ბიუჯეტი იცი კარგად იცით თქვენ სადაც მიდიოდა ყიდულობდით უკრაინისგან ტექნიკას შემოდიოდა შავი ზღვის გავლით ფოთის პორტში და მე უცებ გადიოდა სირიაში ეს იარაღი და ამის ტრაკი ბიძია თქვენ არ გიყოთ კოცებო რომ მაგის იარაღის ტრაფიკისთვის გაგესამართლებიათ სააკაშვილი არა და გამოძიება ზუსტად აქ ჩატარებული ყველაფერი იცით მე რატომღაც ეგრეთ წოდებული წულუკიანის ტრიბუნალზე რაცა აბჭყალებს ტრიბუნალზე თუ კომისიაზე თუ კომიტეტზე რაცა მე ესეთი ამ ფაქტების შესახებ მე არაფერი არ მომისმენია ეგენი აწვევიან ამ ყურაშვილს და ამ გოგავას რატო იცი ანუ გასაგებიაო ეს ყველაფერი ჩაიჯვითო ხო გპატიობთო ციხეში ხო არ ზიხართო აქ ზიხართო რა მაგრამ აი ნაცებში რატო შედითო რა პრობლემა რაში აქვს იცი არა იმაში რომ ქვეყნის ღალატი და არაკომპეტენტურობა მოხდა პრობლემა აქვს იმაში რომ რატო განაცდით და ის გამოსირებულებიც ისინი ნაცობისთვის კი არ შევიდნენ იქ ეშინოდათ რო კოცები დაიჭერდნენ და იმიტომ შევიდნენ და მე რომ მიხვდნენ რომ ნაცობა არ უშველდათ მე კი გამოვიდნენ იქედან მაგრამ მე აღარ უშველა აიგდეს ამგენმა სათამაშოდ ფისორო ბურბალს დაიკავებს საქსო გორგალს და ეთამაშება ისე რა და ამით ხო სახელმწიფო თამაშობს განა ყურაშვილი და განა გოგავა მეწოდება ამით სახელმწიფო თამაშობს ჯო ზაზა ქვარაიან ვიცე-პოლკოვნიკმა ზაზა ქვარაიან პირდაპირ დაადო ხელი ეს არა ვიღაცა ადამიანი ეს არის პროფესიონალი სამხედრო რომელიც მამა გენერალი ყავდა ძმა სამხედრო პირი ყავდა პატარა ბიჭები იყვნენ აფხაზეთში რომ ომობდნენ და თავის მამასთან ერთად და თავი აქვს ნამდვილად შეწირული იმ საქმისთვის რასაც ქვია ძალოვანი უწყებები ხო მის ძმაზე მე თავს ვერ დავდებ ზაზაზე ნამდვილად აშკაცი ბიჭია ვიცი და რაღაცა და მის ძმა უშიშროებაში მუშაობდა და რა იყო როგორ იყო იმის ძმის ირგვლივ ნამდვილად არ ვიცი მაგრამ ვიცი რომ იმასაც დიდი ღვაწლი აქვს ქვეყნის მიმართ პირდაპირ დაადო ხელი ვლადიმერ ჩაჩიბაიას, რომელიც ნაცების დროს აგერ სააკაშვილმა გენერალური შტაბის უფროსად დანიშნა
და წარმატებული ყავდა ამ სფეროს და ომის დროს, გაგანია ომის დროს 8 აგვისტოს ქონებას იფორმებდა ერთ ლარად სააკაშვილმა აჩუქა კოჯორტაბახმელაში მიწა და ის იფორმებდა ნაცვლად იმისა, რომ ომში ყოფილიყო ეს იდიოტი რა. არც ერთი შეკითხვა ჩაჩიბაიას მიმართ. რატო იცით? ჩაჩიბაია ქართულმა ოცნებამ გადმოიბირა, ვითომ გადმოიბირა. შეეტენა კოცებს და 59 ნომრად უჯდათ პარლამენტში. და ამგენს აწვებოდნენ იმაზე, თქვენო რატო არ გაკოცდიდო, როდესაც ჩაჩიბაია გაკოცდა. ნარატივი იყო ამაზე წამოსული რა. ნაცობას არ განაცებას არ პატიებდნენ და არა იმას, რომ კრიმინალი იყო ჩადენილი. ერთი შეკითხვა როგორ არ დაისვა ამ საკითხთან დაკავშირებით. ერთი შეკითხვა როგორ არ დაისვა. ჯერ რა ვიცი, ხა ყურაშვილის განათლება, სამხედრო განათლება იმ ზაკომ მიაღებია, ზაკავკასკი ვაენი ოკრუგი რო იყო, მაგას კობალაძეს, იმას მოკიდა ხელი, წაიყვანა რუსეთში, არ ვიცი რა დონის განათლება, მე იმაზე თავს ვერ დავდებ ნამდვილად. ყურაშვილზე. ნამდვილად ვერ დავდებ თავს. თუმცა მსმენია, თავის საქმის მცოდნე არის და ის კობალაძე და ისინი 4 წლიანი აკადემია რა უნდა დაემთავრებიათ 5 წლიანი რიაზანში დაამთავრეს 1 წელიწადში. 1 წელიწადში, იმიტომ აქ ჭირდებოდა კგბ-ს კი არა, გერეუს ჭირდებოდა თავისი გენერლები საქართველოში. და დაგვინიშნეს ჩვენ. და ახლა ვეტერანთა დეპარტამენტში უზით, აგერ კოცებს უფროსად. და ვიღაცას უკვირს მე ვეტერანების საუთები რატო მოძრაობს? არა, ეს უბრალოდ როგორი უსაფრთხოება გვაქვს რა ქვეყნის შიგნით. რომ მე არ ვიღაცას არ გაუკვირდეს ეს რატო ხდება და ის რატო ხდება. და გულის ამრევი, ახლა სანამ დავამთავრებდი მოვლენების შეფასებას, რაც მოხდა ტოტალური ფლანგური ღალატი, რაც აი უყურეთ რა, ყველა ეს ცხადია რა, ეგ ისტორიას დარჩება, მართლა ის იმხელა იდიოტობა იკადრეს აქედან და იქედან, რომ გოგავას უკითხავს გრიგოლ ფარცვანიას, ეს არის ოფიცერი, რომელიც მე ვიდეოზეც მყავს ჩაწერილი, რომელიც ყვება მოვლენებს, რა მოხდა ომის დროს ცხინვალში. ეს ბიჭი მერე ომის დროს დაიჭირეს, ომის მერე დაიჭირეს. ვიღაცის ხო უნდა დაებრალებია და რამდენჯერად დაიჭირეს ეს ვაშკაცი ბიჭები, გამიგე? და როგორ შეუკერეს საქმე რა, მაგ ცალკე ისტორია რა წამება გაიარაღა დანის ციხეში და ბოლოს ფსიქოლოგიური დაამთავრა რა. ისე გამოვიდა. იქედან იმ ციხიდან შეშლილი კაცი. ნაომარი ბიჭი. პროფესიონალი სამხედრო და მიწერა წულუკიანს წერილი, რომ ასე იყო ომის დროს ქვედანაყოფის საქმე გააკეთებიეს ბატალიონს, ბატალიონი ვერ გაიშალა ხეობაში, კითხულობს ამას და საკუთარი საარტილერიო ცეცხლი იქნა გამოყენებული ზურგში საკუთარი ქვედანაყოფების მიმართ. და ეს ნაბიჭვარი, ეს გოგავა შენ დედას შევეცი, აი არ მინდოდა, ახლა შეგინება, მაგრამ შევიგინე მაინც, შემეგინა. გაჩერდი ეუნება, ჩემი რა ბრალია, შეცდომები ყველას მოდის, მე დავალება მივეცი, მე პასუხისმგებელი არ ვიყავი. აბა რაზე ხარ ბიჭო, შენ პასუხისმგებელი გენერალური შტაბის უფროსი რო ხარ და იმას რო იძახი და იმას რო ამბობ, რომ მე უკურირებ ყველაფერს, მე უმართავ საკუთარ ჯარს რო, ქართულ ჯარს რო, ზურგში ქართული ჭურვები ხვდებოდა, ამაზე შენ პასუხისმგებლობა თუ არ გინდა, რო აიღო, აბა რაზე გინდა, რო აიღო. აბა გენერალი რატო ქვია? იმამე პარლამენტში მეორე დღეს. და ეს ეუბნება რაზე უკაცრავად რა. ხო ესო ისეო მე არ ვიციო რომელიო როგორიო სამხედრო წარსულის ადამიანია. ამას ამბობს ნაზირალა წულუკიანი, რომელიც ჩვენ სისხლზე ზის იქ მისულია. უამრავი ფარცვანიასნაირი გაუბედურებული ოფიცრის სისხლზე ზის. ქართული ოცნება. თორე ჩემ ფეხებს მოვიდოდა ხელისუფლებაში და როგორ მოვიდა ხელისუფლებაში, ერთ-ერთი მონაწილე მე ვარ მაგ პროცესების. და ზუსტად ვიცი. ხო არაო, ეს შეკითხვა მაინც უნდა დავსვათ შეცდომები. რა მოდი, რა შეცდომები? ცეცხლის პლანირებაში შეცდომა ვის გაუგია? მაგრამ მეორე მაგალითს გეუბნებით, აგერ. ომის კოლეჯი დამთავრებული ეს ომის კოლეჯი ხომ ამათვის რაღაცაზე და დონე რა, ჰარვარდი რა. რაღაცა სირი მოთხრეული ყავთ პარლამენტში და მარტივი ციფრის პროცენტს ვერ ამბობს და მე ბოდიშებს იხდის იქვე პარლამენტში. ამ ვიდეოს ვინც ნახავს, ყველა დარწმუნდება იმას, რომ აი ესეთი გათვლებით, ასეთი სამეთაურო რგოლი რო უზით საარტილერიო ცეცხლის პლანირებაში, ხო?
ანუ артиллერიამ რო გაისროლოს იმისთვის საჭიროა მათემატიკური ფორმულის დათვლა. მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე ხა მე დეტალურად ვერ მოვყვები ეს როგორ ხდება კორექტირება ცეცხლის და ცეცხლზე გასწორება მით უმეტეს GPS-ური ნავიგაცია როცა არის როგორ ხდება მისი გამოყენება და აპრობირება артиллерияში მძიმე артиллерияში და ასე შემდეგ იდიოტების ხელშია ქვეყანა და იდიოტ რაც არის ხელისუფლება ის არის ჯარი რაც არის ერი ის არის ბერი აი ამ დღეში ვართ ჩვენ ჩავარდნილები და ეს არის ძალიან მკაცრი რეალობა და ყველაფერი ამაზე ვიღაცა ხო უნდა იღებდეს ხმას და როგორ უნდა მოთხოვოს შენ დაგვაწირა ჩვენ რიგით ადამიანს რომელიც გამოვა და იტყვის ისი მე ამას ვიტყვი მაგრამ მე ცოლი და შვილი მყავს და მე პრობლემა მექნება როცა სამღვდელო პირები რომლებიც პირველი უნდა ეწირებოდნენ მტერს და ქვეყნის დისტრუქციას და იმას ხმას არ იღებენ თავარია ჯიპზე იგდეს ტრაკი ედოს აქედან იქამდე წავიდეს მე პიჟვარი გადაწეროს ივაჭროს ჯვრით ივაჭროს ნათლიმირონით ივაჭროს სხვადასხვა რელიგიური სიწმინდეებით და იყოს აღმატებული სიმაღლეში, მაგრამ დედა მოგეტყნებათ, იმიტომ რომ ჩამოგივათ ის ავღანელები, ის სხვადასხვა ჯიშის, სხვადასხვა თესლის ადამიანები და მე გახდებით არარელევანტურები. თქვენი ცეხებით, რომლებსაც ეკლესიები დაარქვით და იმაში ღმერთი არ არის. არ შეიძლება თქვენთან იყოს ღმერთი. აი ესეთი მორალით და ასეთი ცნობიერებით. არ მინდოდა ახლა ესე მაგრამ მაინც გამომივიდა ემოციურად ამის თქმა. მიჭირს თავშეკავება მაგრად მიჭირს რო უყურებ როგორ ეცემა და როგორ ნადგურდება ჩემი ქვეყანა ნელა რა. აი ეს არის საფრთხეები და ამ საფრთხეებზე მინდოდა გამეკეთებია აქცენტები და მართლა გასაკეთებელია ამ ყველაფერზე მძიმე აქცენტებია გასაკეთებელი. იმიტომ რომ ამაზე არავინ არ ელაპარაკებს არც ტელევიზიაში და რასიზმთ სალაპარაკოა უდაოდ ეს ყველაფერი. ახლა მარტივად შევეხები აი მიდიოტის კონცერტს რომელსაც ეგრეთ წოდებული პროპაგანდისტული მედიები უწევს ეგრეთ წოდებულ სიმაღლეს პრესაში რომ თითქოს ირაკლი ღარიბაშვილის წასვლაზე უცხო სიღრმეებშიც ლაპარაკო ფეხებზე კიდიათ ვინა აი ამ თემას რატო ვეხები იცი იმიტომ რომ კოცებს უნდა თემად აქციონ ირაკლი ღარიბაშვილი ვინა ირაკლი ღარიბაშვილი არავინ არ არის საერთოდ ეს არის ჭანჭიკი რწყილია ეთანაც ბილწი რწყილია გამიგე რომელიც სისტემამ აი ამ კრიმბასაბანკო ივანიშვილის ქართულ ბანკმა მოათრია აკეთა მაგითი საქმე ტუალეტის ქაღალდია ჩვეულებრივი რა და ივანიშვილის შვილი ბერას გამრთობია მასხარა კლოუნი მოათრია და როცა უნდა მაშინ წაიყვანენ როცა უნდა მაშინ წამოიყვანენ როცა უნდა მაშინ ასაც უნდა იმას გააკეთებიებენ იმას იზამენ ამას იზამენ არანაირად არ არის განსხვავებული ხიდაშელზე უკეთესი არანაირად არ არის არანაირად უკეთესი ალასანიაზე არ არის და არანაირად უკეთესი ვინმეზე არ არის ვინც ბიძინა ივანიშვილს შემოკრებული ყავდა ირგვლივ ხელისუფლების ხელში აღების მოტივად ჩვეულებრივი რიგითი კარტია ბიძინა ივანიშვილის კალოდაში უკაცრავად მაპატიეთ ესეთი შედარებისთვის ესეთი შეიძლება უხამსი შედარებისთვის მაგრამ უკეთეს შედარებას რატომღაც ვერ ვეძებ არ იწებნება ხოდა რა არის იცით ეს ეგრეთ წოდებული დასმული საკითხები იმისი რომ მაგის შესახებ ბატონო ირაკლი რატო წადით რატო რა ხდება რა იყო არაფერი რა უნდა იცი ივანიშვილს უნდა დაალაგოს ტრამპის ხელისუფლებასთან უთხრას რა იქნება სიწყნარე აქ პირდაპირ გაგებით არც რუსები არ იქნება მაგრამ ერთ თქვენ შეიძლება თქვენი იყოთ და ამიტომ მე მაინც ყველასთვის ღია მექნება კარი მე მზადო ვარ სავაჭროდ ყველასთან მაგრამ აქ მექნება მე ჩემი სამეფო და უნდა შეეგუოთ ამას იმიტომ ხო ეგუებით სხვადასხვა ქვეყნებში ხო არის აბსოლუტური მონარქია ხო არის აბსოლუტური დიქტატურა და მე ფსევდო დემოკრატია და შეეგუეთ ამას მე ვიქნები მაგრამ თქვენ არ გაწყენიებთ არც იქეთ არ ვაწყენიებ და არც აქეთ არ ვაწყენიებ აი ეს არის ქართული ნარატივი არა და ჩვეულებრივი რიგით ქართველს უბრალოდ უტყდება რომ იღვიწებს ყოველდღე და პატრონი ყავს
წყალებში რაის პატრონი შეიძლება იყოს ბიზინა ივანიშვილი მის ხელისუფლების და ელოდება რაღაცის ცვლილებები არ ხდება დღეს, არ ხდება ხვალ, არ ხდება ზეგ, რომელ კედლებში წიწვა, იმ კედლებში წვავს, წევს აგერ ამდენი ხანია, ის ჭერი აქ თავზე, ის ზედა აცვია, არაფერი არ იცვლება, არაფერი არ ფერადება, ეს რუხი ყოფა ქართული რეალობისა მიდის უბედურებისკენ. ეს არის ყოველი ქართველის განცდა, როდესაც მთავრდება ეგრეთ წოდებული პახმელია, უბრალოდ გამოსვლის მომენტია და ის ვარდისფერი სათვალეები გადაინაცვლებს გვერდზე და დგება პახმელიის ფაზა. გორკაია პახმელია რუსებს კარგი ნათქვამია. აი ამ გორკაია პახმელიაში ცხოვრობს ქართველი კაცი. რატო? იმიტომ რომ სამი კაცი თუ დადგა საქართველოში და სამი კაციდან ერთს აქვს რეალური გაგება, ორი იმაზე ფიქრობს, როგორ დაუდგეს იმას გვერდში კი და გაიტანონ სიმართლე კი არა. არამედ იმაზე ფიქრობს, როგორ მოუტყნას უტიროს დედა მაპატიეთ რა იმ ერთ მართალ კაცს და იმ ნეხში გაიუმჯობესოს რამოდენიმე საათით თავისი ყოფის პერსპექტივა. და იმით ცხოვრებას ვერ აიწყობს. ეს იცის. ეს არის უკაცრავად კიდევ შედარებისთვის, მაგრამ მძიმე აღსაქმელი რეალობა, რომელსაც ჩვენ უყურებთ. რეალურად უყურებთ. ქართული სოფლის მეურნეობა სრულიად ჩაჯმულია. მინდა გითხრათ, თუ ვინმეს ახლა შრომა არ ეზარება და არც აქ გასაქცევი და ვერ წავა, ერთადერთი ფერმერობით შეიძლება იყოს და დაკავებული, ძროხა ყავდეს მომრავლებული, ყველი კონდეს და ის ყველი გადაყიდოს და თურქეთიდან შემოტანილი რაღაცა იყიდოს, გაცვალოს ან რაღაცა ქნას ბარტერი გააკეთოს, ამით ირჩინოს თავი. ეს არის რიგითი სოფელში მცხოვრები კაცის ყოფა. სხვა მიმართულებით რაც შეეხება მეღორეობას და ესეთი ხორც მომრავლების პროდუქტების აქ თემა უფრო მძიმედ არის, იმიტომ რომ ვერ იმუშავა ქვეყანაში, არ არსებობს და რას იმუშავებდა. ბიოლოგიური და თავდაცვა არ მოხდა, სვანეთში რაჭაში სპეციალურად შეიტანეს ისეთი ნივთიერებები, რომელმაც გამოიწვია ჭირი ამ ცხოველების გადაშენება, დეფიციტში წაყვალა, რომ მაგრად ემუშავა მერე იმპორტ საქართველოში. ეგ არის მძიმე რეალობა რა. მაგაზე შეიძლება კიდე ცალკე ბლოგი ჩაიწეროს, მაგი კიდე ჩვენ ქვეყანაში მოკლედ რამდენი ინტერესი იბრძვის და ამ მიმართულებით, მაგ რო ჩამოთვალო, შეიძლება უმაღლეს მათემატიკაში გადახვიდე მარტივი არითმეტიკით. აი ეს მინდოდა მეთქვა. ხარიბაშვილის წასვლა იმსახურება იმას, რომ ბიძინა ივანიშვილმა დაგეგმა ახალი ფსევდოდემოკრატიული ოპოზიციის შექმნა და ახლა ჯერ წავა და თურმე ოჯახი მონატრებია. ახლა ოჯახთან უნდა დრო გაატაროს ამას. მამა ყავს მილიონერი. აგერ ერთი ხელის გაკვრით შვილი ხო სწავლობდა მაგზი პენისილვანიაში, მართლა ის პენისი. ხო დაუქირავა 35,000 თუ 30,000 ევროთ ჩარტერული რეისი ჰამბურგიდან მერე პენისილვანიაში კიდე ამას რა თქმა უნდა კარაგმულად ვამბობ რა. რო გაუშვა პირველი კლასის ბილეთებით. ამის უცხოურ უნივერსიტეტში წასვლა, რომ ქვეყანას ფული დაუჯდა და ამ ხელა ფულის გათეთრება პენსიონერი მამის გამოყენებით. ფურა მამა ძაღლობაა, ბიჭო, ასეთი ხუთმაგი კორუმპატული დამოკიდებულებები, რა ვიცი, რა უნდა ვთქვა. ეგ ხო ყველა უნახეთ რა. ამის დამალვა როგორ შეიძლება. და ჩამოვა ის ჯონჯოლია, თუდად სარდლაო, ერთი შვილის, ორი შვილის, სამი შვილის, ოთხი შვილის, ხუთი შვილის გაზდაო, თუ თაშყი არ ეუბნება იმას. რითი იქნებაო? შვილიო, მამაზე უკეთესიო, ზუსტად ის ვარიანტია. მე არაფერი უნდა მეხვეწებოდი აქვე ჩაკალიდე და უტირე თუ გინდა მის შვილებისთვის სიკეთეო, მაგრამ აუხილე თვალი მონასა შენსა და თუ თაშყიასაო ის რეუნება. ერთი ჯონჯოლიას მაგივრად ამოვიდეს, ერთი ჯონჯოლია, ორი ჯონჯოლია, სამი ჯონჯოლია, ოთხი ჯონჯოლია, ხუთი ჯონჯოლია. აი ესეა, რამდენი თავი გაქვთ თქვენი დედავატირე. არც ერთ ფორმულაში არ ჯდებით რა.
ეგრეა. წარე სიმართლეა რა. ეხლა ეს ღარიბაშვილი პატარა ხანში შექმნის ამ ოპოზიციას დაავიწყდება, ხო ოჯახი აღარ მომდება მე. იმიტომ რომ მამამის რო კონდეს შესაძლებლობა ამისთვის შვილმა უნდა ემუშაოს და ამიტომ შექმნის პარტიას და რაღაცა იქნება ესეთი ინაშვილი 2. ინაშვილიც ხო მაგათი წარმონაქმნი იყო, მაგრამ ახლა გაუფასურდა. ინაშვილს საერთოდ აღარ აქვს. Короче, იმ ფორმებში გამოიყენეს კოცებმა უკვე თარხანა და ირმა ირმუშკა короче, ყველანაირი მიმართულება დაკარგა. პულსი აღარ ესინჯებათ ამ დედაატირებულებს რა. ბონდომძინარაშვილები დარჩნენ და ისინი დარჩნენ რა ქვია. ეგ არის რეალობა. უნდა გელაპარაკოთ. არის ალაპარაკო უფრო მძიმე საკითხები არის, უფრო შიდა დეტალები ვიცი, მაგრამ ყველაფერს ერთ ბლოკში ხო ვერ გადმოვცევ რა. ამას პრემიერ-მინისტრობაზე გარიგებები ისე ქონდათ სხვადასხვა ტიპებთან, ვიცი ეს შიდა ზასტოლიები, მაგრამ სათქმელად ცოტა რთულია, მე ამ ყველაფერს მკვლელობები მეუყვა თბილისში და მაცლი მომენტებს და თვითონ წარმოაჩენს ეს სიბოროტე საკუთარ თავს და გახსნის თავიანთ პროცესებს, იმიტომ რომ თემა უფრო ბინძური არის. მოწმეებს იშორებენ, ვინც მათი შიდა პოლიტიკური ბესედის და ბესედკის მოწმეები ხდებიან. ინფორმაცია მაგათგან ჟონავს, სერიოზულად ჟონავს და ისინი დაეტაკებიან მალე თავიანთ შექმნილ სიშტერეს მაგაში დარწმუნებული ვარ. და ეხლა ღარიბაშვილი ამ პლატფორმის გასაკეთებლად ემზადება. შეიძლება კი იყო ბუნდოვანი რაც ვილაპარაკე ბევრისთვის, მაგრამ მოვა მომენტი და ამას გაიხსენებს ვინც ამის ანალიზს აკეთებს, კიდევ უფრო ღრმად დაფიქრდება ეთყობა რა ვიცი. ყველაფერს კაცი ვერ მისცემ ახლა გაშლას ამ მოკლე სიტყვაში და მოკლე ბლოგში. ღარიბაშვილი შეეკრებს ამ იდიოტთა კომანდას და მერე დაჯდებიან ესენი ერთად და დაიწყებენ ოპოზიციონერების თამაშობას და მობაილს გავს რა ეს ყველაფერი ბავშვობაში და აი ესეც სინქრონი იქნება მაბათი ამ სინქრონს ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებიდან გასული ვიღაცა მისი ჩმორი დადებული გვამი აქეთ ოპოზიცია ღარიბაშვილი დაიწყებს იმას მე ესენი კრიტიკას დაუწყებენ იმაზე ლეგენდა შეიქმნება ამაზე როგორც გახარია ვითომ გასულია ივანიშვილიდან და ამ დროს თამაშობს უნიჭოდ თამაშობს ის უნიჭოდ თამაშობს რომ მართლა ამის უნიჭო დედავატირე ამისი რა გული მერევა რა სხვათა შორის ის უნდა აღნიშნო რა ამ იდიოტურ თამაშებს ხო აკეთებენ და ეს გახარია რო ყავდა თვითონ 5 საათიან სტანოგზე დაბარებული ამ წულუკიას და იმას საკუთარ დაქვემდებარებაში მყოფ სილებს მყიფები როგორი სუსტები არიან დრამატულ წარმოდგენებს რო დგამენ იქ და ეს ვითომ ბიჭო გახარია რომელმაც დედაუტირა რა საკუთარ ეს და საკუთარ ხალხს საკუთარია საერთოდ მაგალითად ქართველები რა გახარია ციხეში უნდა ყავდეთ ახლა იქ კი არ უნდა გითხავდე თუ მართლა ესენი არ არიან ერთმანეთში კოლაბორაციონისტები რა და ეს გამოსირებული ალუდა გვარი დამავიწყდა რა გვარი არა მაგელის გვარი როგორ უნდა გახსოვდეს მე დედავატირე შენო რუსო პედაგოგებსო ჩემი ქართველი პედაგოგები მირჩევნიაო აი ესე რო ეუბნება ემითი რა ქვია ჩახველებით და ხრებს რო ათამაშებს ალუდა რომელიც ამერიკის სათამბრჯენების ფონზე აკეთებდა ესე სურათებს იღებდა რა ხელს დაებდა მოჩი საათი რო ეკეთა გვერდზე გვანახებდა და მე თქვა რომ თუ არა მიშვებენ ამერიკაში ყაზბეგის ფონზე გადავიღებო სურათს პატრიოტია გამიგე ხო და ამიტომ სხვა ვერაფერი ვერ ნახა ახლა რუსული შოვინიზმი ვერ ნახა და საკმაოდ რუსული პოლიტიკა ვერ ნახა და საკმაოდ რუსული იმპერიალიზმი ვერ ნახა იქვე და საკმაოდ და რუსულ ლექტორებს მივარდა და რუსულ კულტურას მივარდა და დავგმოთ აგერ კაცო დოსტოევსკი აგერ ჩეხოვი რა გვინდა დავწვათ მაგალითად ხო აგერ რამდენი ცუდი რამე აქვს აგერ ტოლსტოის სირობები უწერია სულ აგერ ალუდა ქართველი ლექტორების გაზრდილია
რომელი თაობაა, იცი? აი ინსტიტუტები რო იყო იმაში პადვალში გახსნილი და ხბო რომ იგეყვანა და ტრაქში სადგისი რო შეგერჭო და დაებღავლებია იურისტის დიპლომს რომ ისცემდნენ. აი ასეთი პროდუქტი არის ეს ალუდა. სამჩემისაშვილი რა, თუ რა გვარია, მომუზნაეთ. ამას თავი ალუდა ქეთელაური გონია მართლა ამ იდიოტს. ხო და ვითომ ამის ლექტორი კორნელი კეკელიძე და აკაკი შანიძე და პავლე ინგორო ყოფილიყოს. გამოსირებული სამისი. ანუ ამით იმას ვამბობ, როგორი არასწორი აქცენტები მიდის და როგორი არასწორი აქცენტები კეთდება, გამიგე? როგორ არასწორად სუნთქავს ყველაფერი, გამიგე? აი ესეთი ოპოზიცია შეიქმნება გახარიასგან. უბრალოდ ღარიბაშვილისგან როგორც არის გახარია. და ასეთი დონის რბილი კრიტიკა იქნებათ ერთმანეთში. უბრალოდ ფლირტი ეს არ არის კრიტიკა, ეს არის როგორი დონის ურთიერთობები არის. იცით, ეს არის ფლირტი, აი სექსუალური ფლირტი, მაპატიეთ რა. დაკერვა ერთმანეთის. წებოვანი ნერწყვით ნალესი კედელები არის ესენი. ეს მუხტი არ იწვევს ოპოზიციას კლასიკური გაგებით. აი ამის თქმა მინდა მე. ამას ემსახურება ღარიბაშვილის წასვლა ხელისუფლებიდან. მოდით მე საზოგადოებას კიდევ ერთხელ ვეტყვი იმას, რომ კოცები მოგწონს არ მოგწონს როგორც არის ასეთია ისეთია ევროპულ სახელმწიფოებში სანქცირებულები არიან და უიზომი მოსვლა კოცებზე გაჩერებულია. დიდი ალბათობით ალბათ საქართველოს მოქალაქეებს შეუწყდებათ უვიზომი მოსვლა და ეს პირველ რიგში ვისაც გაანადგურებს არის ის ადამიანები, რომლებიც მართლა არჩენენ რა, იქ დარჩენილ ქართველებს. და ხალხის სოციუმი შეიქმნა არ მინდა იმიგრაციის პრობლემებზე ვილაპარაკო ამ ბლოკში რამდენი სკაიპით გაზრდილი შვილები ყავთ რა ბებს და ესა მართლა მეტირება ყველაფერ ამას რო ვხედავ და ამდენი უბედურება ვიცი და ასე ჩახედული ვარ მე თუნდაც ემიგრანტი ვარ. დიდად სტატუსი არ გვყობს მე შეიძლება პოლიტიკური დევნილი ვარ ისინი ეკონომიკური მიგრანტები არიან მაგრამ რეალობა ხო ერთია მათი ეკონომიკური იძულება სხვის ქვეყანაში ყოფნის და გაჭირვების ნახვისა ეს ხო პოლიტიკური შინაარსის არის. ამიტომ ქვეტექსტი მათი უბედურების არის მძიმე პოლიტიკური ვითარება. მნიშვნელობა აქვს ახლა შენ პირდაპირ მოგარტყამენ პოლიტიკურ ტყვიას თუ სხვერპლი იქნები მათი დაზიანების ან მოექცევი იმ რადიუსში რომელსაც მათი ბინძური პოლიტიკა იწვევს. ეს არის რეალობა და ამ მოქალაქეებს გაუჭირდებათ ცხოვრება და ამ მოქალაქეებს გაუჭირდებათ ყოფნა. და ელემენტარული ჩემ მეგობართან ერთად მაგ ხშირი განხილვები და უსურვებ მას ჯანმრთელობას კოჩავეტრიაკოს ოპერაცია გაიკეთა უსურვებ კარგად ყოფნას და მიტო ვერ მოახერხეთ ჩვენ ჩართო და საუბარი ამ თემაზე თუ აი თუნდაც საზღვაო მიმართულებით ამას წინა საუბარი მქონდა თქვენ წარმოგიდგენიათ რამხელა არის ბრუნვა თუ არ ვწდები ასე მითხრა 4 მილიარდი ლარი არის მარტო საზღვაო გადარიცხვები საქართველოში. მარტო მეზღვაურები რასაც რიცხავენ საქართველოში. დარჩენი ემიგრაციას კიდე ხო არის. არარსებული სახელმწიფოს, არარსებული ეკონომიკას არჩენს საქართველოს ხელისუფლების მიერ გაყიდული მოქალაქეები ემიგრაციაში. და საქართველოს მოქალაქეების უვიზო მიმოსვლა და მისი გაჩერება გამოიწვევს დღის წესრიგში მოიტანს ფინანსურ მოძრაობათა შეჩერებას. აი გახდება ბარიერი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის. მე არ ვიცი ახლა ეს 17 ქვეყანას რო უშვებს არაბულს ბიძინა ივანიშვილი და მისი სასტავი რას ემსახურება ეს არაბეთიდან რო შემოიტანეს ეგრეთ წოდებული 6 მილიარდი ვითომ დასაბანდებლად ამ პოლიტიკაში მოქმედებს თუ რაში მოქმედებს ამას გვიჩვენებს თვითონ მათი უაზრო დღის წესრიგის პოლიტიკური ტაქტი, მაგრამ
რეალობა ასეა რა. ამათმა გააკეთეს ის, რაც შეიძლება უარეს არსში მოსულიყო. მინიმუმ იმ ხელა დისტანციაც კი ვერ დაიკავეს, მინიმუმ იმ ხელაზე კი ვერ გადაითამაშეს ხელისუფლება, რომ საკუთარი მოქალაქეებისთვის საზღვარ გარეთაც კი არ შეექმნათ პრობლემები თუ რა. საზღვრის შიგნით რო გუდავენ ხალხს, ეგ დიდი ხანია გასაგები. მადლობთ თქვენ ყურადღებისთვის. მადლობთ თქვენ ყურადღებისთვის, ვინც მიყურებდით და კიდევ ერთხელ გთხოვთ, ვინც შეხედავს, გამოიწეროს ჩემი ვიდეო ბლოგი, იყოს კავშირში ამ გვერდთან და რომ მიიღოს მინიმუმ შევეცდები, რომ ორ კვირაში ერთხელ მაინც ესე სიღრმისეული ანალიზი მოგაწოდოთ ამ ყველაფერი მოვლენების, პოლიტიკური მოვლენების. ყველაფერს ვწავლობ, ყველაფერზე მაქვს ინფორმაცია და ჩემი კუთხით, ჩემ გასაკეთებელს მე გავაკეთებ. მე ქართული კაცის ვალდებულება, მით უმეტეს ჯარისკაცის, მე ჩემ ქვეყანას ორჯერ მივეცი ფიცი, ერთი როგორც ჯარისკაცმა, მეორე როგორც ოფიცერმა და მე ვატარებ ამ პასუხისმგებლობას და ვალდებულებას, რომ ვილაპარაკო სიმართლე. სხვათა შორის 2015 წელს დაახლოებით 1500 საქართველოს მოქალაქეს გაუქმეს კოცებმა საქართველოს მოქალაქეობა, მათ შორის ისეთ დამსახურებულ ადამიანებს, რომლებიც არის სამხედროები, რა თქმა უნდა, ეს გააკეთეს პოლიტიკური ნიშნით, ეს ძალიან ცუდი არის, მინდა გითხრათ. სამაგეროდ მიცემენ ავღანელებს, სირიელებს, კონგოელებს საქართველოს მოქალაქეობას, პრობლემა არ არის. ესენი ძალიან ჰუმანური ხალხია. გისურვებთ წარმატებებს. ჩვენ შევხვდებით კიდევ აქ ერთმანეთს, თუ რა თქმა უნდა, შენ გამოიწერ იმ არხს, რომელსაც უყურებ და იქნები ურთიერთკავშირში აი ამ კუთხით ჩემთან. წარმატებები.